Gheorghe Sioradze, Centralul Sarcelor Comisiei, Stamps Domaris, opoziționerii Muadgile, Partia Leu, Sakartvelos, Armomad Geneli, Guert, Tebahla, Irda Pir, Eter și Moge Salme, Baton Gheorghe Matlubas, Ghechtit, Mistuistrom, Guitmopt, Drozda, Ireb, Kadat, Semaș, Monat, Ileobas, Cuen, Estrebodi, Tehla, Soreta, M. Comitet, Romul, Zetme, Muhobodi, Maurebos, Pirulik, Ithome, Kneba, Tușe, Gitlea, Trum, Guitlat, Ramuhta, Ratipis, Conflict, Condat, Gili, Ratom, Dat, Obine, Sara, Samtarob, Organizații, Armomad Genels, Comitetis, Xdoma tu plopti informațias. Moge salme bit, madlobas mogaxsenet moçoistvis, moge salme bit kvens telemaqurebels pirlav rikhshi Sioridze aris, chemi gvari shegistorebt, rats sheikheba. Ki batono, Gheorghe Sioridze bodishi. Dea, ara uvrald randejebe moxta tkvens eterši da mains იუეც ჩემ თავისუფლება რომ შემესწორებინა. კი ბატონო. რაც შეეხება ამ ინციდენტს, მე გამოვდიოდი ზუსტად თქვენთან ჩასართავად, მაგრამ დასაწყის შევესწარი ამ ინციდენტისას ლევან ნატროშვილმა სამართლიანი არჩევნების არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელის მოადგილემ სადა კითხვის დასმა და კითხვის დასმა სცადა შეფასებითი ფორმით, უფრო სწორედ მან წუხილი გამოთქვა, მას არ დაასრულებინა ეს წინადადება და როგორც იქ მიკროფონი გათიშული იყო, არ ვიცი რამდენად ისმოდა ეს ტელევიზორში, მაგრამ ის ამბობდა, რომ კითხვის დასმამდე მას უნდოდა იმ ბრალდებებზე გაეცა პასუხი, რაც კომიტეტის სხდომაზე გაისმა ასამართლიანი არჩევნების ორგანიზაციის საწინააღმდეგოდ. საუბარი არის, თქვენ გახსოვთ, 2020 წლის პარალელური დათვლის მეთოდზე, რომელიც როგორც მაშინ აღმოჩნდა, იყო რაც გარკვეული ხარვეზით. მე არ მახსოვს, მე მგონი ანდრიო ხანაშვილმა თქვა, რომ გაყალბება მოხდა პივიტის, რამაც გამოიწვია ქვეყანაში ქვეყნის ჯანჯღარი და ასე შემდეგ, და ამასთან დაკავშირებით ლევან ნატროშვილს უნდოდა პასუხი გაეცა. ის ამბობდა, რომ ცილის წამებაზე, სისხლის და სამართლის დანაშაულში და დანაშაულებაზე უნდოდა მცირე პასუხი გაეცა, თუმცა მას ამის შესაძლებლობა არ მიეცა და ბოლოს, როგორც ვიცი, მას უკვე დარბაზის დატოვებას უპირებდნენ და შემდეგ აღარ ვიცი, როგორ განვითარდა მოვლენები. გასაგებია, ბატონ გიორგი, ზოგადად აი ამ პროცესთან დაკავშირებით ჩვენ გვისაუბრია, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა დაგისვათ შეკითხვა, რეალურად რა არის მთავარი მოტივაცია ქართული ოცნების ხელისუფლების, როდესაც ოცნება გეგმავს, რომ პრეზიდენტს წაართვას ეს უფლება, თვითონ აგვირჩიონ უკვე ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეც, არის თუ არა თქვენთვისაც, როგორც სხვა ოპოზიციონერი ოპოზიციის წარმომადგენლებისთვისაც, წინასწარ მზადება გაყალბების, რომ მათი შერჩეული ადამიანების ხელში იყოს სწორედ საარჩევნო კომისია და ადმინისტრაცია საარჩევნო. Დიახ, აქ რამდენიმე მნიშვნელოვანი ნიუანსი არის გამოსაყოფი. პირველ რიგში ცვლილებები მოიცავს პრეზიდენტისთვის ამ პრეროგატივის ჩამორთმევას, რაც გულისხმობს ცესკოს თავმჯდომარისა და წევრობის კანდიდატების წარდგენას საქართველოს პარლამენტისათვის. მეორე კომპონენტი ეს გახლავთ უკვე პარლამენტში არჩევის წესი. თქვენ მოგეხსენებათ, მოქმედი წესი იყო ასეთი, რომ პრეზიდენტი წარუდგენდა პარლამენტს კანდიდატურებს და პარლამენტს უკვე 2/3-ის უმრავლესობით უნდა აერჩიათ ესა თუ ის პირი, ხოლო თუ ვერ აირჩევდა, მაშინ უბრალო უმრავლესობით, ანუ ერთპარტიულადაც შესაძლებელი იყო, რომ არა 5 წლის ვადით, როგორც 2/3-ის შემთხვევაში, არამედ 6 წლის ვადით აერჩიათ. ეს გახდა 2021 წელს შარმიშელის შეთანხმების შედეგი და ამაზე ვენეციის კომისია და ეუთო ოდირი მუდმივად აკეთებდა აქცენტს და როდესაც ეს ცვლილება მაშინ განხორციელდა, ეს დადებით ნაბიჯად იქნა შეფასებული. ახლა რა გამოდის, რომ ახალი ცვლილებებით, რომლის ცინიკურად მიზნადაც არის განსაზღვრული ევროინტეგრაციისკენ ერთი ნაბიჯის გადადგმა, კიდევ ერთი ნაბიჯის გადადგმა, სადაც პირდაპირ არის დათქმა, რომ 12 პუნქტიანი გეგმის მეორე პუნქტის შესასრულებლად ვაკეთებთ ამ ცვლილებებსო, მაშინ როდესაც ეს მეორე პუნქტი დიახაც გულისხმობს საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებას, საარჩევნო ჩარჩოს, მაგრამ გულისხმობს ვენეციის კომისიისა და ეუთო ოდირის რეკომენდაციების და მათი მიერ დადგენილი ხარვეზების აღმოფხვრის გზით. და ჩვენ ახლა ისეთ სიტუაციის წინაშე ვდგავართ, რომ არა თუ რაღაც სხვა ხარვეზები უნდა აღმოფხვრათ, არამედ უკვე აღმოფხვრილი 2021 წელს უკვე უნდა ვაქციოთ. შესაბამისად, ეს გახლავთ ნაბიჯი, რომელიც არის გადადგმული უკან, ძალიან დიდი ნაბიჯი. ახლა რაც შეეხება პრეზიდენტის ნაწილს, ან ჯერ ერთი ისიც პრობლემურია, რომ ერთპარტიულად არის შესაძლებელი ცესკოს თავმჯდომარის და წევრების არჩევა თან 5 წლის ვადით. ეს იყო კატეგორიული მოთხოვნის სახით პრაქტიკულად ჩამოყალიბებული ვენეციის კომისიისა და ეუთო ოდირის რეკომენდაციებში და მეორე ეს გახლავთ უკვე პრეზიდენტის ნაწილი. ახლა
თქვენ გახსოვთ 2022 წლის აგვისტოში, როდესაც მოქმედ თავმჯდომარეს და წევრებს გაუვიდათ უფლებამოსილების 6-თვიანი ვადა. ისინი მანამდეც არ სარგებლობდნენ 2/3-ის მხარდაჭერით, იმიტომ რომ არ შედგა თავის დროზე ორჯერ კონსენსუსი ამ პირებზე, მაგრამ პრეზიდენტმა მას შემდეგ, რაც აღარ წარადგინა ეს კანდიდატები პარლამენტისთვის ასარჩევად, დადგა ხელისუფლება იმ საშიშროების წინაშე, რომ მათთვის სასურველი კანდიდატი საერთოდ ვერ იქნებოდა არჩეული, იმიტომ რომ ასარჩევთა სიაშიც კი არ იყო. Ამიტომ დასჭირდათ ამ ცვლილებების განხორციელება არამხოლოდ უმრავლესობის ნაწილში, რომ ერთპარტიულად დააკომპლექტონ ცესკო, არამედ ასევე იმ რისკის დასაზღვევადაც, რომ ვაითუ პრეზიდენტმა არ წარადგინოს მათთვის სასურველი კანდიდატი. Რა თქმა უნდა, 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის ეს წარმოადგენს მზადებას. Ეხლა რაც შეეხება გაყალბებას, მე ყოველთვის ფრთხილად ვეპყრობი ხოლმე ამ სიტყვას, იმიტომ რომ გაყალბება სხვადასხვაგვარად აღიქვამენ ადამიანები, ეს შეიძლება საერთაშორისო თანამეგობრობისთვის სხვანაირად იყოს ახქმული, ექსპერტებისთვის სხვაგვარად და საზოგადოების ფართო მასებისათვის სხვაგვარად. Გაყალბებაში მე პირადად არ გულისხმობ იმ მანკიერ პრაქტიკას, რომელიც არსებობდა მაგალითად 90-იან წლებში, ხო, ბიულეტენების ჩაყრა, ყუთების გატაცება და ასე შემდეგ. ასეთი მეთოდები ახლა ბუნებრივია საჭიროც კი არ არის, არის გაცილებით უფრო დახვეწილი მეთოდები. მით უმეტეს, როდესაც ჩვენ მართლაც გადავდგით პროგრესისკენაც ნაბიჭი, ხო, მე პირადად ყოველთვის ვამბობ, რომ ელექტრონული ტექნოლოგიების დანერგვა კენჭისყრის პროცესში ეს პროგრესია. თუმცა ჩვენ კარგად ვიცით, რომ არჩევნები არ არის მხოლოდ და მხოლოდ ის, რაც ხდება საარჩევნო უბანზე, არჩევნები არ არის ის, რაც ხდება საარჩევნო დღეს. არჩევნების შედეგებზე ზეგავლენა გაცილებით უფრო ეფექტური შესაძლებელი არის არჩევნების დღემდე და კენჭისყრის შენობის გარეთ. ჩვენ ვიცით ხომ ეს ტრადიციული მეთოდები რაც არის უკვე, რაც ძალიან რთული არის დასაზღვევად, გულისხმობ მოსყიდვას, შანტაჟს, დაშინებას, იქ შავი სამყაროს ინსტიტუტის გამოყენებას, ხო, სხვადასხვა მეთოდი არსებობს, სამწუხაროდ მოწყვლადი ჯგუფები არსებობს, არსებობს საჯარო მოხელეთა ძალიან დიდი წრე, რომელიც ექცევა ამ ზეგავლენის ქვეშ. შესაბამისად ეს ყველაფერი ახდენს არჩევნების შედეგებზე ზეგავლენას. ჩვენი მიზანი იყო, რომ პროგრესისკენ გადაგვედგა ნაბიჯი და როგორც მინიმუმ კენჭისყრის პროცესში გაგვემარტივებინა პროცედურები და ნდობა ყოფილიყო ამის მიმართ, მაგრამ ერთი მხრივ ეს გარკვეული პროგრესი ჩვენ ამ პროგრესისკენ ნაბიჯი გადავდგით, მაგრამ როგორც უკვე აღვნიშნე, ძალიან დიდი ნაბიჯი გადავდგით უკან და საბოლოო ჯამში ეს აზიანებს მთელ პროცესს, იმიტომ რომ არჩევნები არის ერთი მთლიანი დიდი პროცესი, რომელიც უმნიშვნელოვანესი შემადგენელი ნაწილის გახლავთ სწორედ საარჩევნო ადმინისტრაცია მის და მინდობა საზოგადოებაში. ეს ზიანდება, რაც ბუნებრივია არაჯანსაღ გარემოს ქმნის. Კი ბატონო, და ბოლოს შეკითხვა მინდა დაგისვათ ბატონ გიორგი. ჩვენ ვიცით, რომ პრეზიდენტმა დაანონსა ვეტოს დადება, თუმცა ირაკლი ყობახიძემ უპასუხა, რომ არ გვიჭირთ ჩვენ ამ ვეტოს დაძლევაო, იყო ასეთი პასუხი. აი მაშინ რა ბერკეტები, რა მექანიზმები რჩება ბატონო გიორგი იმისთვის, რომ მოხდეს ხმების დაცვა, არ მოხდეს გაყალბება, მიუხედავად იმისა, რომ ახლა საუბრობდით სწორედ იმაზე, რომ არჩევნების გაყალბება კონკრეტულად არჩევნების დღეს არ ხდება. ეს იწყება ბევრად უფრო ადრე არჩევნებამდე. ხომ აი როგორ უნდა მოხდეს მაშინ ხმების დაცვა? Მე ერთ ძალიან მნიშვნელოვან ნიუანსსაც გავაცნობ საზოგადოებას. გარდა ცესკოს თავმჯდომარისა და წევრების არჩევის წესისა, აქ სხვა კანონპროექტიც გამოვიდა საარჩევნო კოდექსში ცვლილებები, რომელიც გულისხმობს პოლიტიკური პარტიების მიერ დანიშნული საუბნო საარჩევნო კომისიის წევრებისათვის სერტიფიცირების მოთხოვნას. ახლა ერთი შეხედვით, ეს არის მცირე საკითხი და ცოტა სპეციფიკური თითქოს და ერთი შეხედვით, მაგრამ ამას ექნება ძალიან რეალური პოლიტიკური შედეგები არჩევნების თვალსაზრისით. რას გულისხმობ? თქვენ იცით, რომ არის 9 პარტია, რომლებიც არიან უფლებამოსილნი დანიშნო საარჩევნო კომისიებში წევრები. 2021 წლის არჩევნების გამოცდილებამ აჩვენა, რომ ბევრმა მცირე პარტიამ 3700 უბანზე ვერ აითვისა თავისი კვოტა. 1000, 1500, 1200 დაახლოებით ასეთი რიცხვის ოდენობის უბნებზე საერთოდ ვერ დანიშნეს წევრები. ახლა, როდესაც სერტიფიცირების ვალდებულება კიდევ შემოდის, ეს გაცილებით უფრო გაუიოლებს მათ, გაუპრობლემებს პარტიებს ამ საკითხს და სამაგიეროდ აძლევს საარჩევნო ადმინისტრაციას იმის შესაძლებლობას, რომ ეს არჩეულ აუთვისებელი კვოტები თვითონ შეავსოს. თან არა სერტიფიცირებული პირებითაც, რაც ჯერ ერთი არაკონსტიტუციური და დისკრიმინაციულია, მაგრამ ამავდროულად ეს შექმნის უბნებზე იმ მდგომარეობას, როდესაც უმრავლესობა, აბსოლუტური უმრავლესობა საუბნო კომისიის წევრებისა იქნება პირდაპირ საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ და ხელისუფლების მიერ შესაბამისად შერჩეული და დანიშნული. რაც შეეხება ვეტოს, თქვენ იცით, რომ პარლამენტში
მართველი პარტია ფლობს უმრავლესობას, ეს უმრავლესობა არის საჭირო როგორც საარჩევნო კოდექსის, ასევე პარლამენტის რეგლამენტის მისაღებად, ასევე ვეტოს დასაძლევადად, შესაბამისად ეს ბერკეტი მათ რომ აქვთ, ეს არავისთვის არ არის უცხო. თუმცა ბუნებრივია, ყველა ის ბერკეტი რაც აქვს სახელმწიფო ინსტიტუტებს, ხო, პრეზიდენტის ინსტიტუტს, თუ ჩაერთვება აქ საკონსტიტუციო სასამართლო და ასე შემდეგ საერთაშორისო თანამეგობრობა, ეს არის ის ბერკედები, რომელთაც ჩვენ შეიძლება რამენაირად წინ აღუდგეთ ხელისუფლების სამცდელობას. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა ბატონ გიორგი.